You think that I'm running in place? Y'all really testing my patience. Right before I blow up the spot, I had to get back to the basics. What if my talent is wasted? It's sick, but I'm lacking the placement. Thoughts as I rap in the basement, but my come up is legend, is greatness. I don't care now, it's pedal to the metal. I can never quit now, I will never settle. Puppet to the game, I'm pulling strings like Geppetto. We in the same game, but I'm on a different level. I passed it. Gotta keep grinding till I'm laid up in the casket. No fake round me, you feeling too plastic. Yeah, y'all feeling too plastic. They say my style crazy, but then it's straight jacket. Wow. გილოცავთ გამარჯვებას. დაგვიზიარე შენი ემოციებით. რა თქმა უნდა, სადებიუტო ბრძოლა იყო და პირველ რაუნდში გამარჯვება უფრო დიდ მოტივაციას მომცემს შემდეგი ბრძოლებისთვის. რა კარგად ვიყავი მომზადებული და ნაფასთან რა ის მომზადებული. მადლობა უფალს ამისთვის. მადლობა სპონსორობისთვის და ჩვენი განებირებისთვის ძალიან დიდი მადლობა. Why you still testing my patience? Tryna turn me into something I ain't tryna be. All the hate is in heavy rotation. You gon' lose yourself, quit testing me. ძალიან მოხარული ვარ გამარჯვებით. პირველ რიგში, რაც შეეხება დღევანდელ მოლოდინებს ჩემ ჯგუფთან. კი, გვინდოდა ბიჭებს ფინიში, სრულიად მზად ვიყავით ბრძოლისთვის. დიდი მადლობა გიორგი კაბულაშვილს ამ ყველაფრისთვის და კიდევ ერთი დიდი მადლობა მინდა მოუხადო ვიტამინ პაუერს, იმიტომ რომ მთლიანი მომზადების პერიოდში ვიყენებდი მაგათ პროდუქციას. Don't make me lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me. გამარჯობა, ბედნიერი ვარ ჩემი შედეგისთვის. მომზადება კარგად გავიარე. სადღაც 2 თვე ვემზადებოდით ჩემ ბიჭებთან ერთად. ასევე დიდი მადლობა მინდა უთხრა მთელ ჩემს გუნდს, GFC-ს, გურამ Fight Club-ს, ჩემს ოჯახს, ჩემს მეუღლეს, ჩემს შვილს, პატარა ქალიშვილს. მიყვარხართ ძალიან. Chance that you're taking is flagrant. You're testing your luck. If you think you make it out, then you're sadly mistaken. Careful what you putting your stake in, 'cause I ain't got no patience and no limitations. You tryna figure me out, and I know I don't make sense. But no one's there when you call, like you're trapped in the matrix. You need to take a break from it. I think you should take six. 'Cause yes, I hold a throne and no one else can replace this. The pain will only go deeper the harder you chase it. I'm the greatest that you ever met. It's time that you face it. So tell me. Why you still testing my patience? Tryna turn me into something I ain't tryna be. All the hate is in heavy rotation. You gon' lose yourself, quit testing. Don't make me lose my mind. Don't make me lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me. Don't make me lose my mind. Don't make me lose my mind. Don't make me lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me. 'Cause I'm test me. Don't make me lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me. Don't make me lose my mind. Don't make me lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me. Don't make me lose my mind. Don't make me lose my mind. Don't make me lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me. პირველ რიგში მოგესალმები. ოვაციები არ წყდება. მოკლედ, რა განცდა არის? რო გითხრა, ორიოდეს ტყვით. განცდები ძალიან დიდია. სიმართლე რო გითხრათ, წეღანას თქვი ინტერვიუში, რომ აქამდე არ ვფიქრობდი იმაზე, რომ ვიბრძოდი ტიტულისთვის, რადგან არ მინდოდა, რომ საკუთარი თავისთვის რაიმე ზედმეტი, ესე ვთქვათ, ემოცია მიმენიჭებინა, იმიტომ რომ ყველა ბრძოლისთვის ვცდილობ ერთნაირად მოვემზადო, ყველა ბრძოლას ერთნაირად მივუდგე და აი ახლა ვიწყებ ნელ-ნელა გააზრებას იმის, თუ რას ნიშნავს იყო GFC-ს და ჩემპიონი. გვაინტერესებს კემპი სად გაიარე და როგორ ემზადებოდი? კემპი გავიარე ჩემს გუნდში, მემეტეში. ყველა მიცის. და ეს გუნდი საკმაოდ ცნობილი გუნდია. ძალიან ბევრი მაგარი ბიჭი ყავს, მაგარი მებრძოლი ყავს. ერთ-ერთი ისევ GFC ჩემპიონი ლუკა გიორგაძე. მან გავიარე მთელი მომზადება ჩემს ბიჭებთან, ჩემს გუნდთან ერთად, ჩემს მთავარ მწვრთნელთან ერთად და შედეგი სახეზეა რა. სპორტული საკვები დანამატები რა როლს ასრულებს კემპის დროს? რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი როლი აქვს, იმიტომ რომ როდესაც ფიზიკურად ამხელა დატვირთვას იღებს, საჭიროა, რომ სპორტული დანამატების შესაბამისი გქონდეს. და ყველას, როგორც ეს ბიჭი მივიდა მიზნამდე, ისე მიიყვანს ვიტამინ პაუერი ყველას. Lose my mind, 'cause I'm looking like Wesley. Test me.